მშობლები არიან ძალიან ძიმე დღეში. არავინ არ ფიქრობს, რომ მე მშობელს რამეს ვაბრალებ. მშობლები დღეს არიან ძალიან რთულ მდგომარეობაში. რატო? იმიტომ რომ ისინი ბევრს მუშაობენ, ნახეთ რისთვის, იმისთვის, რომ თავიანთ შვილებს უზრუნველი მომავალი შეუქმნან. რომ ისინი გაანათლონ, მისცენ მათ განათლება, ასწავლონ იმისთვის, რომ ისინი იყვნენ ძლიერები, პირველები, კარიერა გაიკეთონ და ასე შემდეგ. ესე ფიქრობს ყველა მშობელი. ამისთვის არაფერს არ ეშურებს და მერე ძალიან უკვეს, როცა უკუღმა გამოდის. ფიქრი ეს არ არის სწორი ფიქრი. ჩვენ რა გონია, რომ ჩვენ პირველი, ჩვენი შვილი პირველი იქნება და რა არის განათლება? ჩვენ ხო ესეც არ ვიცით წესიერად რა არის. ჩვენ რა გონია, რომ ფიზიკა, ქიმია, მათემატიკას რო ისწავლის კერძო სკოლაში, რომელშიც მე 5000 ევროს ვიხდი და ამიტომ შესაბამისად უნდა იმეცადინოს ჩემმა შვილმა, რომ მე ინვესტიციას ვდებ ამაში და პირველივე კლასიდან მე ვცდილობ, რომ დრო არ დატოვოს, არ ქონდეს თავისუფალი დრო, იმიტომ რომ თავისუფალი დრო კრიმინალია ჩვენი შვილებისთვის. არ უნდა ქონდეს თავისუფალი დრო. არ უნდა დაუშვა შეცდომა, იმიტომ რომ ესეც კრიმინალია და ყველაფერი იწყება აქედან. ეს არის ძალადობა ბავშვზე და ბავშვი ცდილობს, ჩვენი ფსიქიკა ისე არის მოწყობილი, რომ ადაპტაცია ხო უნდა განიცადო. არ უნდა მოკვდე და არ უნდა ადაპტირდე. და აი უკვე მერე დაწყებითი კლასებს რო გაივლის ეს ბავშვი, მას არაფერი აღარ აინტერესებს. არაფერი აღარ უნდა ქვეყნის ზურგზე. მერე ჩივის მშობელი რო ინტერესი აღარ აქვს, ჩემს როგორ ექნება ინტერესი, როცა პირველ კლასში დაყავდა ინგლისურზე, ფრანგულზე, საფრანგეთის ისტორიაზე, ცეკვაზე, ცურვაზე, სად შეუულია პირველ კლასელს ამდენი სიარული? და ამდენი რაღაცის კეთება, თავისუფალი დრო არ უნდა დაუტოვო, იმიტომ რომ შენ არ აგაქვს თავისუფალი დრო. და როცა შენ არ აგაქვს თავისუფალი დრო, შენ მიყვები ცხოვრების ნაკაც, აი ესე მგარბი ხარ და ეს შენი შვილიც ფაქტიურად, ეს შენი შვილიც მორბის შენთან ერთად და არასოდეს არ დაფიქრდები და არ იტყვი, რომ რა არის შენი საზრისი და შენი ცხოვრება. მე ლაპარაკი მაქვს მშობელზე. როცა მშობელს ვეკითხები, რომ თქვენ რას გრძნობთ? მიყურებენ როგორც უცნაურ ადამიანს. რა რას ნიშნავს რას გრძნობ? რას ფიქრობ, რომ კითხო კიდე მესმისო? რას ფიქრობს? შეიძლება იცის, რას გრძნობს? არ იცის, სხეული რას ეუბნება და გრძნობა რას ეუბნება? არ იცის. და როცა მშობელს არ აქვს რეგულირებული ემოცია, შვილსაც არ ექნება რეგულირებული ემოცია და ჩვენ ესეთი ტემპერამენტის მქონე ადამიანები წარმოიდგინეთ. ასეთი ტემპერამენტის მქონე ადამიანებს, საკმაოდ ფიცხი ტემპერამენტის, ემოცია ამოღებული გვაქვს საერთოდ ყველანაირ ცნობიერებიდან. და ეს არის დამღუპველი. დღეს დასავლეთში ყველაზე დიდი ძალისხმევა იხარჯება ბავშვებს ასწავლონ ემოციური რეგულაცია. ჯერ თვითონ ისწავლოს მშობელმა და მერე ბავშვს ასწავლოს. რას ნიშნავს ეს ემოციური რეგულაცია? სხვის ემოციის გაგება, თავისი ემოციის გაგება და სიბრაზის მართვა. ჩვენმა საზოგადოებამ სიბრაზის მართვა არ იცის და მოვედით ახლა ჩვენ ბულინგამდე. მე რო გავბრაზდები სხვაზე, თუ ვიპოვი ჩემზე სუსტ ადამიანს, ავდგები და იმას დავჩაგრავ. სარკეში ჩავიხედოთ, სახეს შევხედოთ ჩვენსას, როცა ვლაპარაკობთ, რა სახე გვაქვს? ჩემი ჩათვლით სხვათა შორის. რატომით ვლაპარაკობთ? როგორ ვედიალოგებით სხვა ადამიანს? ჩვენი საზოგადოება როგორია, იცით? აი სტუდენტებს უყურებ, მშობლებს უყურებ, ბავშვებს უყურებ. საფრთხის განცდა აქვს. ეს არის საზოგადოება, რომელსაც მაღალი შფოთვა და კორტიზოლი არ ვიცი რა რაოდენობით გამოეყება, გამოიყოფა თერკმელზე და ჯირკვალში ამ ადამიანებს, ანუ სტრესის ფონზე. არაფერს არ უპირებ და უკვე დგას ესე ბოქსიურის პოზაში. სტუდენტიც ესეა, მშობელიც ესეა და ბავშვიც ესეა. სანამ აი ეს ურთიერთობა ესეთი თანამშრომლობის მოთხოვნილება არ გაჩდება და სანამ წაგება მოგების ენით ერთმანეთს ველაპარაკებით, მე ვერაფერს ვერ ურჩევ მშობლებს და მასწავლებლებს. ვერაფერს, ძალიან წუხვარ. ვურჩევ ჩვენ თავს, რომ ჯერ ჩვენ საკუთარ გზნობებში ჩავიხედოთ და ვისწავლოთ ჩვენი სიბრაზის მართვა. სხვათა შორის, დღეს უკვე ამერიკულ სკოლებში, ბრიტანულ სკოლებში მისაღწევ მიზნად სკოლის კურიკულუმის არის შეტანილი ემოციური რეგულაცია. იმიტომ რომ ეს არის მთავარი აღმოჩნდა.
ცოდნის მიღებისთვისაც, კარიერის გაკეთებისთვისაც და ზოგადად ცხოვრებისთვისაც. ისინი ჩვენზე უარეს მდგომარეობაში იყვნენ ამ თვალსაზრისით და ეს აღიარეს მათ. აღიარეს, დაინახეს და სახელმწიფო მუშაობს იმაზე, კერძო ორგანიზაციებთან ერთად, მშობლებთან და მასწავლებლებთან ერთად, რომ ეს გადალახონ. მითუმეტეს, ჩვენი ქვეყანა არ არის დიდი ქვეყანა და ამის მოგვარება არ არის ძნელი. მთავარია იყოს ნება ყველა მხარეს და მთავარია ჩვენ უფროსებმა ვისწავლოთ ეს თანამშრომლობა და მაგალითი მივცეთ ბავშვებს. პედაგოგიკა მაგალითია. არ არის ლოზუნგი, სხვათაშორის ამ სკოლაში სადაც მოხდა ეს უბედურება, ზუსტად ერთი კვირის წინ იყო კვირეული არა ბულინგს და არა ძალადობას. ესე იგი ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ლოზუნგი რჩება ლოზუნგად და ბავშვები რჩებიან ბავშვებად, მშობლები მშობლებად და მასწავლებლები მასწავლებლებად. ეს ყველაფერი არის ფასადი. ფასადის მიღმა ყველა ადამიანი არის უბედური საბოლოო ჯამში და გარშემო რასაც უყურებს, ცხოვრება არავის არ უხარია. რატო არ შეიძლება გიხაროდეს ცხოვრება? ჩვენ ძალიანა ვართ მატერიაზე მიწებებული ხალხო. ძალიან, ეს საწყალი მშობელი 24 საათი რომ მუშაობს და 24 საათი ზუსტად იმისთვის, რომ თავისი შვილი უზრუნველყოს, ამაში არ არის ბედნიერება. ჩემმა ნაცნობმა პროფესორმა უცხოელმა, ჩვენმა ნაცნობმა პროფესორმა, ჩემმა ნაცნობ პროფესორს უთხრა გლობალისას, რომ რა წარმატებები ახალგაზრდები ყოლეათო თქვენო ამ ახალგაზრდები გოგონები და ბიჭები მაკუთარ მარტოს ხედანო და ეს ვერ მიხვდა რას ნიშნავს წარმატებული. რომ მან იგულისხმო თვითონ შეიძინა ამ ახალგაზრდა ეს მანქანა და როცა გაიგო რომ მშობლები ყიდულობენ ამ მანქანას, კაცი იყო გაოგნებული, გაოგნებული, იმიტომ რომ ესეთი რამე დაუშვებელია უბრალოდ. დაუშვებელია. შენ ყიდულობ მანქანა შენი შვილისთვის, იმიტომ რომ ის შენი მონა იყოს მერე და რაც გინდა ის გაუკეთო. აი ეს არის ლოგიკა, გარიგება გაქვს. ძალიან ცუდ რაღაცებს ვიძახი ახლა მე. ძალიან ცუდ რაღაცებს აცნობიერებს მშობელი ამას. უნდა გაუკეთოს ამ თავის შვილს, მაგრამ ისიც უნდა რომ ის შვილი მისი ოდნებებით ცხოვრობდეს, მისი ეგზისტენცია ჰქონდეს და თვითონ ის ეგზისტენცია არა. ამიტომ მშობელს უხარია ცხოვრება, ბავშვსაც არ უხარია ცხოვრება და ამის არ უხარია და ვერ გავიგე ასეთ დეპრესიულ საზოგადოებაში, აგრესია იქნება, აბა იქნება.